ამის წყვდიათში ჩაფლული გამტკნარებული სახით ამოსჩანს ქისტეთის მიდამო სალის კლდეების ტახტით. ბნელ სხევზე მიჰყებს მდინარე გულამღორეული ჯავრით. გადმოხრილი ყვნენ მთანიცა, ხელპირს იბანდნენ წყალზე და ბევრი მომკვდარა მათ მკერდზე სისხს ვერ იხდენენ ტანზე და ძმის მკვლელი სისხლის სულია კაცი რამ მიდის გზაზე და გზას ომბობ თორემ რა გზაა ვიწრო ბილიკი კლდეზე და სავალად მეტად ცნედია ფეხს ცლივს აცილებს ფეხზე და გაღმა შანს ქისტის სოფელი არწივის ბუდესავითა საამო არის საცქერლად დიაცის უბესავით სოფლის თავს ზინავს შავნისლსა და ფიქრებული სახითა ყურს უგდებს არე მარესა გულოლაღობს სანახავითა სტუმარი ცოტახანისა ხვალ სხვაგან წავა აქითა წავა გადივლის გორებსა ქედებს საყინულიანსა აბნელებს უხილავად ქმნის ქვეყანას ხილულიანსა თუ მონადირეს ადირებს გზა დაკარგულ საკლდეშია ალაღებს მგელსა და ქურთსა მოარულ სიბნელეშია ზევიდან ვიღაც უცნობმა კლდის ლოდიკად მოაგორა მგზავრმა შეხედა პირაღმე წინ უდგას მაღალი გორა ყურს უგდებს ცოტახან შემდეგ მოესმა ქვიშის ჩხრიალი მგზავრი სიათას იმარჯვებს მტერი არ იყოს დიალი შესკერის გაპაციცებით ფეხზე შემდგარის თოფითა ხედავს რომ მოალაჯუნებს კაცი ორკაპის ჯოხითა შავი რამ მოსთრავს პირთა უქვე ქვიშა ქანავდა იმითა არას ამბობდა უცნობი სიტყვა არ მოსდის პირითა უბწვინავს სალდა თოფისა ვით წვიმის ცვარი დილით ვინ ხარ რა სულიერი ხარ რა სიარები ამ დროსა ვინ გინდა მონადირე ვარ კაც შენ ვერ ხედავს ამდოსა რაობით სანდო არა ვარ სიტყვას რა დამობ მცარესა ვითომ რომ დავხეტიალობ შენებ რამ კლდიან მხარესა მეც მონადირე გახლავარ დღეს კი ვეხეტე უბრალოდ წესია მონადირისა ხომ მაინც დარჩი უვალოდ ესეც ვალია ძმობილო ძლივს ღადავათრევ ფეხებსა სულ მოვიარეჩი უხი არავტოებდი ხევებსა უცნობი ახლოს მოვიდა შორი ახლოს ამდგომარე გამარჯვებაო მიზახა ნუ შჩივი ნუ ხარ მწყრომარე შენს გაგიმარჯოს ძმობილო ხოცო ნადირი მხტომარე აი ნადირი რა შჩივი უჩენა ჯიხვირქიანი მკვდარი რქებ გადაგდებული დადუმებული ჯგვიანი თუ გინდა ეხლავ გავიყოთ როგორც ამხან აქ თორა და ჩიჩქიც არ მინდა მე მეტი გავიდაცილოთ სორა და ამაღამ ჩემთან წამოდი სახლი არ მიდგა შორა და სადაური ხარ ძმობილო სახელიც მითხარ შენია ნუ სწუ ხარ საზგდო შენთვისაც დღეს უფალს გაუჩენია რა ქვიან სახელი მითხარ ხევსურის ჩანხარ იერით ნუნუ ამ ქვიან ძმისაო გადმოხვეწილი ჭიელით იცრუა ზვიადაურმა თვისი სახელი დამალა რაკნას მის სახელს იცნობენ ქისტებს ბევრ სისხლი ავალა ბევრს ქისტს მოაჭრა მარჯვენა უდროც საფლავში ჩალა შენი სახელიც მასწავლე ჩემი ხომ გითხარ მართლა და ჯოყოლამ ქვიან ძმობილო ავხასთა ის ზეგვარა და არ მოგიხთება ერთ თურჩში სიტყვავი უბნოთ მცნარა და სახლი აქ ჯარეგას მიდგა ქავიდა ციხე კარა და ამაღამ ჩემთან წამოდი მე გაგიძღვები თავა და თუ კარგად არ დაგიხვდები არც დაგიხვდები ავა და ხვალ თითოლიცი ძმობილო საითაც გინდა იარე ზოგს მე გიამბობ ჩემს დარდსა ზოგიც შენ გამიზიარე საცა არ მიხნავ ძმობილო იქობმკო ეს სადაურია ყელი მოგიჭრავ ჯიხვისთვის ფეხებიც ჩატყაულია გესტუმრო უარს არ გეტყვი გიშველი ჯიხვის ზიდვასა წილს კი არ მოგთხო იცოდე თავს არ ვაკადრებ იმასა შემოატყავეს ნადირი წავიდნენ ჯარეგაშია ბევრი უბნეს ამბავი ერთურც გაეცნენ გზაშია მივიდნენ კოშკები დაჩნდა აქა-იქ ყეფენ ძაღლები კარებში იცქირებიან ცნობის მოყვარე ბალღები დაეტყო ცხადად კლტის მსგავსად სიპით ნაგები სახლები
აი ეს ჩემი ოჯახი, ჩემი ციხე და სახლია. მობრძანდი, როგორც ძმა ძმასთან, ნათლი მამასთან ნათლია. ცოლს დაუძახა ჯოყოლამ, გამოიხედე კარშია. ეტყობა თავმოწონება მას ბინძელს საუბარშია. გამოჩნდა ქალი ლამაზი, შავისტან საცრმლით მოსილი, როგორაც ალყატანა და ვარსკვლავიციდან მოცლილი. აი, სტუმარი მოგვარე, ღვთისწყალობა ჩვენზე და როგორც დაგხვდებიდია ცოეხლად კიდია შენზე და ქალმა სალამი მიართო. სტუმარო, მოხვედ მშვიდობით. შენდაც მშვიდობა, გაცოცხლოს თავის ქმრითა და წილობით. სტუმარს აბჯარი წაუღო, მიიპატიჟეს შინო, ქალი მისდევდა უკანა, ჯოყოლა მიდის წინაო, თან მისდევს ზვიადაური, ძმობილი გაიჩინაო. კაცი რომ შანდა სახლშია ჭაღარშერთული ხნიერი, წამოდგა ისიც ფეხზე და როგორც კლდის ვეფხი ძლიერი. სტუმრად მოსული უცნობი სტუმარს პატივს სცემს ხვისასა. ფეხზე ადგომა წესია, წეს ვერ დაარღვევს მთისასა, მაგრამ როს ნახა უცნობი, ფერი დაედო მგლისაო. ადვილა დაიცნობოდა, რასაც ფიქრობდა ისაო. არე ჭაშნიკა დროულსკის და ნახვა უცხოს ხმისაო. გულისცემს ბრას მორეული, სახეც არ მალავს ამასა. ხანჯრის კახალი მიუდის ჩუმად სინჯავდა დანასა, მაგრამ სტუმარი სხვის სახლში ვერ გაშლის ხათაბალასა. ადგადა ჩუმად გავიდა თითზე იკბინა მწარე და სამჯერ ჩაიკრა გულსხელი. როცა გავიდა გარე და წავიდა, კარი კარს დადის, ენასალესავს შხამითა. ქისტებო, ჩვენი მოსისხლე შემოგვეპარა ღამითა. შანს რომ ჯოყოლა ვერ იცმობს, არ უნახია თვალითა. ეგ ჩვენი ამამგდებელი, ჩვენი მრბეველი ძალითა. გაუმაძღარი მუდამ ჟამს ჩვენი სისხლით და ძვალითა. დღეს ჩვენს ხელთ არის, ვეცადოთ, ვაგემოთ გემომწარია, თუ არა დიაცთ დაუთმოთ ჩვენი ხმალი და ფარია. აღელდნენ ქისტის შვილები, ყველამ შაიბა ხმალია. აღელდა მთელი სოფელი, ბალღი კაცი და ქალია. უნდა შასწირონ თავის მკვდარს, ზვიადაურის თავია, უნდა მტრის საფლავზე დაკლან, როგორაც წესი არია. რა ამბავია, დიაცო, ხმალი მინდა და ხანჯარი. სახუმრო საქმე არა, თავზე დაგვესხა მტრის ჯარი. ნამდვილ აკლებას გვიპირებს, ღალატოს ჩვენი სტუმარი, ძმობით და მეგობრობითა შემოგვაპარა ლაშკარი. სუ დაიცადე? ვწუდი, ჩვენი ქისტები არიან. რისთვის მოვიდნენ ამ დროსა? რას ფჯობენ? ვის რას წადიან? ორი თავგდე კარგადა? კაცის ამეს მის ხრიალი, რამ ქისე ხმაურობა არა საზარელი გრიალი. ჩემ სტუმარს აკვლენ სწორედა უდგას ხანჯრების პრიალი. უყურე უნამუსოთა ჩემს ოჯახს, როგორ ქელავენ. ჩაიგდას ჩემი კაცობა ფეხქვეშ, ტყვაპივით სტელავენ. გავიგო აბა წავიდე, რაზე რისთვის აღელავენ. ეს თქვა ჯოყოლამ, წამოდგა ხელხანჯრიანი, წავიდა, გააღო სახლის კარები, შოუპოვარად გავიდა. რა შადით? შემოუძახა, ვის სტუმარს ბოჭავთ თოკითა? რაც სტეხთ საუფლო ჩვენს წესსა? თავს ლაფს რად მასხამთ კოკითა? ჩემს ჯულსა ვფიცავ, სისხლს და ღვრი. განანებთ ბრიყულს ქცევასა, განანებთ, თუმცა ძმანი ხართ ჩემის კაცობის ქელვასა. რას ამბობ, შტერო, რას ამბობ? რა დარმოდი ხორცნებასა? მოსისხლე სტუმრის გულისთვის ძუძუს ვინ მოშლის დედასა? თელის ქისტეთის ამამგდე სტუმრად რა დაგხავს სახლშია? ზვიადაურის სახელი ბავშმაც კი იცის მთაშია. ეგ იყო მუდამ ჭკვათხელო ჩვენის გაშლეტის ცნაშია. მგლურად რო გვეტევებოდა, რო გვიჩდებოდა გზაშია. ჯოყოლა ცოტას შეფიქრდა, პისცინამული წაესო, თითქოს ნატყორცი ის არის ზედ გულისკოვზე დაესო. თვით ამანო მოჰკლა შენი ძმა არყიანებში თოფითა. ჩვენ ვიცნობთ მაგის სახასა, გადალესულსა ცოფითა. გახლავართ ზვიადაური, ჩამოჰკიოდა გორითა. ეგ მართალია იქნება? რა უნდა მითხრათ მაგითა? მითცვე
ვერ მიაბამთ ჩემს გულს თქვენს გულის თქმასთან ძაფითა. დღეს სტუმარია ეგ ჩემი, თუნდ ზღვა ემართოს სისხლისა, მითაც მე ვერ უღალატებ, ვფიცავ ღმერთ თქმნილი იმისა. მე გთხოვ გაუშვა მუსაო ნუსტაჭა უდიერადა, როცა გაცდება ჩემს ოჯახს იქ მოებყარი თავადა. ვის გაუყიდავ სტუმარი ქისტეთს სათთქმულა ამბადა? რა დავაშევე ასეთი, რომ მომიხედით კარადა, თვის რჯული დაგვიწყებიათ, მიტომ იქცევით მცდარადა. ჩემს ოჯახს პასუხს რითა ძლევთ? სახლში ხართ განაჩარადა? ოი თქვენ ქისტის შვილებო, მომდგარნო ჩემს კარს ჯარადა. უიარაღო საწვალებთ, გული რა საგრძნობს თავადა? შენაც ამასთან შეჰკონავთ თემის პის რომ სტეხ თავხედო. ჩვენის ნარჩევის დარღვევა შენ როგორ უნდა გაფდედო? აჰყეფთი ქოფაქივითა, აბდაუბდავო ფშტერადა, ამ გიაურის გულისთვის ძმებს აცეპყრობი მტერადა. არ იცი რომ შენი საქმე დღეიდან წავა ცერადა. რაო ქოფაქო, შენ ამბობ? ახლა ძაღლათაც გამხადე, იძრო ხანჯარი მუსასა გულში უმარჯავადამდე. უყურე, თვით ძაღლს უყურე გამითამამდა სადამდე. ჩემის კაცობის დამგწევნო, ლამზღვასაც მემართლებითა, ალახსავ ფიცავ გაგმუსრავთ, მანამ ამკაფავთ ხმლებითა, გრისხავდეთ საქვეყნის მადლი უსამართლობა შრებითა. რა ქნა უღმერთომ, რა ქმნაო? გაგიჟდა ჭკვაზე მცდარია, ჯოყოლავს თავზე დაეცა მთელი ქისტების ჩარია. ხელი შეუკრეს, არ მისცეს ნება ეხმარა ხმალია. ხელფეხშეკრული დერეფანს დააგდეს, როგორც მკუდარია. წევლა ხალხისა, ჭექა, ნაფურთხი წვიმის ცვარია. წამოიყვანეს დაჭრილი ზვიადაურიც სტანია. რას ამბობს ზვიადაური, სახერადა აქვს მტკნარია. ბოღმა მიტომ კლავს ვაშკაცსა, რომ ხელთარა აქვს ხმალია. ჩამიგდეთ ხელში, ძაღლებო. კარგი დაგიდგათ, დარია. ამას ამბობდა დინჯა და სხვა დარას მოუბარი. მიხვდათ სასაფლაოზე, სადაც ქისტების მკვდარია, უნდა თავის მკვდარ შესწირონ, რომ იქ უზიდოს წყალია. მსახურად ყავდეს მორჩილად და გაუბანდოს ჩხანია. აი საფლავიც ქისტისა, ხალხი მოერტყა გარსაო, მოლა მოჰყვება ლოცვასა, ახსენებს თავის მკვდარსაო. ნუ იტანჯები დარლაო, ნუ შეიწუხებ თავსაო, მოვზდექით შენნი მოძმენი, შენი სამარის კარსაო. მსხვერპსაც აქ წირავთ, იხარე, არ გაჭმევთ მტრისა ჯავრსაო. ძალიყოს თქვენის მკვდრისადა, ვაშკაცი იღებს ხმასაო, ბეწვსიშვლის ბრაზმორეული, როგორაც ვეფხით მასაო, საკირის ცეცხლი ედება სამსხვერპლოს გულის თქმასაო. აქცევენ ზვიადაურსა, ყელში აბჯენენ ხმალსაო, დარლას ამთ ჩაეწირები, ყველა დაზახის მასაო. ძალიყოს თქვენის მკვდრისადა, უპასუხებდა ხალხსაო. არ იდრიკება ვაშკაცი, არ შეიხრიდა წარფსაო, გაოცდნენ ქისტის შვილები, ხალხი დგებოდა ხალხსაო. ლამის რომ არ შეეცილოს, ერთი უყურეთ ძაღლსაო, ძაღლიყოს. ყელში ამბობდა, მანამ მოშრიდენ თავსაო. უცქირეთ, ერთი უცქირეთ, არა ხამხამებს თვალსაო. სიცოცხლე ქრება, სისხლი დის, ზვიადაური კოდებოდა. გული ვერ მოჰკლა მტრის ხელმა, გული გულად ვერ ჩებოდა. დამსურათის მნახველი ერთი დიაცი ბნდებოდა, ცრემლებს მალავდა ლამაზი, ხალხზე უკანადგებოდა. ნიშველებასა ლამობდა, ნუ კლავთ ეცახის გულიო,
ფიქრობდა ბრაზმონეული, ნეტავი მომცაცულიო, ნეტავი ნებასმაძლევდეს დედაკაცობის რჯულიო, რომ ეგვაცოცხლო, სხვას ყველას გავაფრთხობინო სულიო. ქისტები გაცხნენ, იტკიცეს, ვერ აუსრულდა წადილი, ვერ გაუკეთეს თავის მკვდარს მის შესაფერი სადილი. დაკლულმა დაკლა მატკული და გაუცრუა ქადილი. წავიდნენ, ზვიადაურის ზეზე გაცილეს ტიალად, თუნდა ძაღლებმა იტრიონ, ფრინველთა ჯიჯგნონ ზიარად. არ შეეწირა, ეგდოსო, ეგეც ეყოფა ზიანად. ამას იძახდნენ ქისტები თავმოწონებით, ხმიანად. ამ ხმასვე იმეორებდნენ ბნელი ხევები მთიანად. ჩამოდგა საღამოს ჟამი. მთიდან მზის სხივი ჩამოხდა. სიბნელე მოიპარება, სინათლე სული ამოხდა. დადგნენ, სულ დადგნენ მზის სხივნი, აღარ ელავდა ქვიშაო. აღარ სადავს ჩანს გამქრალა თეთრი თმა შავის მთისაო. ნაღლით ნაკარგი ნაქსოვის სახე იმსალის კლდისაო. რომ მუდამ გლოვიარეა ცრემლი ანკარასტისო. სიკვდილსა გლოვა უხდება, მკვდარ ძმას ტირილი დისაო. ტყესა ხარირმის ნაპრენი, ზოგ დროს ხმუილი მგლისაო. ვაჟკაცსა ომში სიკვდილი, ხელში ნატეხი ხმლისაო. ომს ლხინი გამარჯვებულთა და დამარცხება მტრისაო. ზვიადაურს აგლოობდა შფოთვა და ბორგუნა წყლისაო. ნიავად ჩამონადენი ოხვრა მაღალის მთისაო. ცრემლი ნისლების ჟარისა ნაბრძანებია ხვთისაო. და წყაროს პირზე დიაცი ტურფა ლამაზი ქისტისა. შუბლზე და მკერდზე წყალს ისხამს დრო და დრო გული მისთის. ბევრი იტირა ჩუმადა, თუმცა დრო და დრო კრტებოდა. სვიადაურის სიკვდილი თვალებში ელანდებოდა. სიბნელეს უცდის, მივიდეს ღამით იტიროს მკვდარიო. იმას აღარა ფიქრობდა ჯოყოლა როგორ არიო. ვის სოლი, ვის ქმარს ასტირის, რა შჩადის ჭკოზე მცდარიო. იქნება ჰკლავენ ჯოყოლას, სახსაც შეუხსნეს კარიო. ამოვლო კრძალვით საფლავთან, მკვდარსა მუხლმოყლით დაეყრდნო. ქვითინებს გულამოსკვნითა ცრემლსა სიპი ქვა დაედნო. აიხსნა დანა, მიმმართა ზვიადაურსა იმითა, ააჭრა ნიშნად სახსოვრად სამი ბალანი პირითა, ჩიქილის ტოტში შეხვია ბროლის თითებით თლილითა. ეს რახმა ესმის დგამდგარი, ყურებს გაუდის ჩივილი. საფლავებიდან მოესმის კუდრების კუნესა და ჩივილი. საერთო წრომის ხმა ისმის საერთო გულის ტკივილი. გაიქცა, მირბის იღედავს, მკვდარ ნიმიზდევენ სწორია. შინით სადგა გვეხვეწები, აქეთ თუ გავიშორია. ხმა ისმის დანადევნები მასვე იძახის გორია. გარშემო დაყუდებული განა ერთი და ორი. მიუახლოვდა თავის სახლს, სინათლე მოშანს იქითა. უნდა იძახოს მიშველეთ, ხმა მიაწვდინო შიგითა, მაგრამ ვერ ამბობს ვერაფერს. ოფლი წყლად მოზდი შუბზე და მივიდა სულ შეხუთული და გადაიქცა სურბზე და კერის პირს იჯდა ჯოყოლა. მუხლი გადაგდო მუხლზე და ვამეო, ეს კი იძახა სიტყვა გაუშრა ენაზე. ქმარმა მოხვია ცოლსხედი და მიიტრია გერასზე. რა დაგემართა დიაცო, ჩაეკითხება მშფოთარე. სხვალსადარდელი მაკრია ახლა შენ მეკმნა მოზარე. რა დაგემართა, რა არი, მითხარ გახსენი ბაგეო. ხომ არ ვინ მოიწადინა გადაეგორე მკლავზეო. მითხარ, არ გაჭმევი მის ჟავს, ვანანეფე მავსამზეო. რა დაგიმალო ჩოყლავ, ან რად შემრისხავ თქმისა და ეტყოდა ცოლი და ნაზი ტრტოლა მიეცა ხმისა და ცრემლები შემიწირია იმ შენის მეგობრისა და
ძლიერ შემბრალდა ბეჩავი რომ უცხოეთში კუდებოდა. Არც ნადესავი, არც მოძმე რომ ვისმე შეკბრალებოდა. Მაგრამ როს კლავდნენ ხანჯრითა, ოდნავაც არ აკრტებოდა. იქნებ შენც გცოდე ღმერთსაცა, მაგრამ ვიტირე რა ვქნაო. მაგისთვის როგორ შეგრისხავ, ტყუილს სჯობს სიმართლის თქმაო. იტირე, მადლი გიქნია, მე რა გამგევარ მაგისა. დიაც მუდამაც უხდება გლოვა ვაჟკაცის კარგის. ბისოს მოვიდა ამბავი, ვით ნაქუხარი მეხადა, მოუკლავ ცვიადაური ციც ჩამოსული სვეტა და ფშავხევ სურეთის ფარხმანი გამოსადეგი მეტადა. ვაჟკაცს გაიგეს ამბავი გასაგონარი ჭირითა, ერთმანეთს გადაეზრახნენ ბოღმით შემკული სპირითა, გამოიტანეს შუბები დუმით ნაპოხის ცხვირითა, ფარხმანით მოკაზმულები ჯარს ამზადებენ დილითა. Карში გამოდი ჯოყოლავ, წყნარად ნუსწევხარ კერასა, რამდენი ხალხი მოერტყა იმ ჩვენის მთების წვერასა. Цади ушвеле тависებს მტრის დასახვედრად მირბიან, შენც ისე წადი ჯოყოლავ როგორაც სხვანი მიდიან. გავყვე რას ამბობ ჭკვათ ხელო, არ გამიულევენ ახლოსა. Марто кам да виомом тел маджаре гамам мнахоса, вин артгулия вин ара кэқанам да инахос. Марто кам идис цал мхарес тавдадебули цдазе да трис дасахведрат схвани цар шемоэпинен мтазе да. Тавкве морбенал тхев сурта цин кльде да ухтат царапи, кльдидам гадухта уэцрат кисти хмал могеребита, акуйруэпс кистис лашкарца мтрижжарис могеребита. Гоцебу не уцкерен, рогорар уфтхис гроваса, тумца хмал ханджрепс ухерен, мокарес кидеца, икцева, керц ханджрис цверит уцерен. Уцхос კაცისა მოზარეო, ხევსურთ მოგიკლეს კმარია. Цади იტირე აღაზავ სამარეს მიაბარია, თავს დახრანდალებს ყორანი წერულ ვაშს უცვის კარია. Ცოლი სტიროდა ჯოყოლას, ცრემს ასხურებდა ხშირად და არ ჩვიყელ გადაგდებული თმახშირი მთვარე პირადა. ეკერებოდა გულმკერდზე ქმარს მარგალიტის ღილად. ამიაბნელი თელგმა, თქვენ მდგარებს არემარეო, ღმერთო მოხედე ტანჯულთა უშველე შეიწყალეო, თუ არ უშველი საწყლების სულები მიიბარეო. გეხო მაგდენი მუქარა, ღრუბელო გადიხარეო. მდინარე მოხუხს მრისხანებს, ზედასქდებოდა ლოდებსა, დღესაც ისევე ბოროტობს არიცის რისთვის გოდებს. ქალის დგას მდინარეს დასცგერს კლდეზე გაშლილის თმებითა, სხივ მიხდილ ვარსკვლავს მაგონებს მკრთალად მთრთოლვარის ყბებითა. არიღებს ხმასა შემკრთალი კრტის, რომ დასცგერის მდინარეს, რა საზარლად ახმაურობს, როგორ საზარლად მდინარებს, ლაშდაღრანილი სასტიკი შავი ხეობა მძვინვარებს. თავს ნუ იკლავო, აბა თუ ერთმა ურჩიოს მაინცა. დახუჭა ქალმა თვალები, სწრაფლად მორევში ჩაიქცა. რაღად ვიცოცხლო, რიღასთვის? Амас пикробда калия, кистетши чеми ертгули, кенчицки арсадария. Ортав шевцодет, кистетши чеми ертгули,
ქისტებმა მით შამიჩვენეს ქმარია. მე უფრო დიდი ცოდვა მაქვს უცხოსთვის ცრემლი ბუღვარია. წაიღო წალმა ავასა ლამსა და ქვიშას შაჰრი. იმ კლდის თავს საცა ჯოყოლა მოჰკლეს ხევსურთა ბრძოლაში. ღამ-ღამ ხედავენ სურათსა სვავისგან ნაგალს გორაში. კლდის თავს წადგება ჯოყოლა, საცაფლაოს კი იძახებს. ზვიადაურო, ძმობილო, რა დარმაჩენებ შენ სახეს. სასაფლაო დამწამოა აჩრდილი ფარხმანიანი. გულზე უწყვია დაკრეფით მკლავები სამკლავიანი. მივადა, მიესალმება თავის ძმობილსა მდუმარედ. იქვე აღაზა ცამოდის სახე მოწყენით მწუხარედ. ენთება ცეცხლი მათ გვერდით, მკრთალა დაბჟუტავს მთაზე და იმათ მასპინძლობს აღაზა ჯიხვის მწვათს უწვავს ალზე და ვაჟკაცობისას ამბობენ ერთურთის დანდობისასა სტუმარ მასპინძლის წესზე და ცნობის და დაძმობისასა. როცა მათ ხედავს ერთა და კაცი ვერ ძღება ცქერითა, მაგრამ გაჩნდება ჯარღირამ კურუმად შავისფერითა და ეფარება სანახავს წერამწერალის წერითა. ზედა წევს ჯადოსავითა, არ დაიმტვრევა კვერითა, ვერც შეულოცავს მლოცავი, არც აიხდება ხელითა. მხოლოდ მდინარის ხმა ისმის, დაბლა მიჰქანავს ხველითა და უფსკრულს დასცქერს პირიმზე მოღერებული სკელითა.